იუსტიციის სამინისტრო, მთავრობა, სასამართლო ხელისუფლება, ევროკავშირი, UNICEF-ი, თითოეული საჯარო მოხელე, იქნება ეს პოლიციაში, პროკურატურაში, ადვოკატები, ყველანი ერთად ვზეიმობთ არასრულწლოვანთა მართსაჯულების კოდექსის დაბადებას ამ ქვეყანაში, კოდექსის, რომელიც არის რევოლუციური ნაბიჯი ჩვენი ქვეყნის სამართლებრივი განვითარების გზაზე და ადამიანის უფლებების დაცვის სფეროში არის ფუძემდებლური ტექსტი. ეს არის იმ ბევრ სხვა საქმეს შორის, რომელსაც იუსტიციის სამინისტრო უდგას სათავეში, რაც ჩვენი ხელისუფლებაში ყოფნის შემდეგ დარჩება ქვეყანას. ეს არის სწორედ იმ მომავალი პოზიტიური მემკვიდრეობის ნაწილი. არასრულწლოვანთა მართსაჯულების კოდექსი დღეს უკვე ძალაშია, კანონია, ზოგიერთი დებულება შევა მოგვიანებით ძალაში, როგორც კი ჩვენი მოსამართლეები, პროკურორები, პოლიციელები, საჯელახსრულების სისტემა უკვე 100%-ით მზად იქნება მისი ნორმების გამოყენებისათვის. მე მინდა მივულოცო ყველა პროფესიონალს, ვინც ამ კოდექსის გამოყენებაში იქნება ჩართული წინასწარ, იმიტომ რომ როცა ხარ პროკურორი, როცა ხარ პოლიციელი, სოციალური მუშაკი თუ მოსამართლე, აღარაფერს ვამბობ, როცა ხარ ადვოკატი და ხედავ, რომ პროკურატურის შენობა ეს თუ სასამართლო დარბაზი შენ სწორ გზაზე დააყენე გზიდან გადასული ბავშვი, რომელსაც ერთხელ შეეშალა, რომ მას მიეცი მომავალი, მიეცი პერსპექტივა. ალბათ არ არსებობს ამაზე უფრო დიდი განცდა იმის, რომ შენ მომავალი თაობისთვის კარგი საქმე გააკეთე. ეს რა თქმა უნდა არნიშნავს იმას, რომ ბავშვის მიერ ჩადენილი დანაშაული, იმიტომ რომ ის არასრულწლოვანია, დაუსჯელი დარჩება, მაგრამ სასჯელი იქნება ადეკვატური და რაც მინდა მართლა მოგილოცოთ, არის ის, რომ არასრულწლოვნის წინააღმდეგ საპატიმრო სასჯელი იქნება უკიდურესი გამოსავალი, უკიდურესი ზომა, რომელიც მე იმედი მაქვს, რომ არ დაგჭირდება იმ პროფესიონალების დამსახურებით, რომლებიც ამ საქმეში იქნებიან ჩართული. მე მინდა ასევე მადლობა უთხრა ყველა უწყებას, რომელიც ჩართულია ევროკავშირის ეგიდით, იუსტიციის სასწავლო ცენტრის კოორდინაციით მიმდინარე ტრენინგებში. დიდი მადლობა ეკუთვნის ასევე სხვა სასწავლო დაწესებულებებს და მათ შორის პოლიციის აკადემიას და ყველა იმ პროფესიონალს, პოლიციიდან დაწყებული ადვოკატებით დამთავრებული, რომლებიც ელოდნენ ამ კოდექსის მიღებას და ახლა საბოლოო, ასე ვთქვათ, შტრიხებს მატებენ თავიანთ ცოდნას, რომ ძალიან მალე განიხილონ ბავშვთა საქმეები ისე, რომ არ დაზიანდეს ბავშვის საუკეთესო ინტერესი, იზეიმოს სიმართლემ, იზეიმოს სამართალმა და მართსაჯულებამ. ყველას გიხდით მადლობას და ალბათ უსამართლობაში არ ჩამომართმევთ თუ ორ ადამიანს გამოვყოფ განსაკუთრებით საქართველოში და ორ ადამიანს გამოვყოფ განსაკუთრებით ქვეყნის საზღვრებს მიღმა. პირველი ეს არის ბატონი სანდრო ბარამიძე, რომელიც მართლაც ჩემი საყრდენი იყო ამ საქმის წარმატებით დაგვირგვინებაში. ეს არის ქალბატონი ნინო გვენეტაძე, რომელიც ამ კოდექსის წერის პროცესში გახდა სწორედ მართსაჯულების ხელმძღვანელი და ქვეყნის საზღვრებს იქით ალბათ არ მიწყენთ თუ გამოვყოფ ჩვენს მეგობრებს, რომლებიც უკვე აღარ ვიცით ქვეყნის შიგნით უფრო მეტ დროს ატარებენ თუ ქვეყნის გარეთ. ეს არის ბატონი საშა გრაუმანი და რაც მთავარია და ჩვენთვის უმნიშვნელოვანესი, ჩვენი სამინისტროს შენობის ბინადარი, მრავალი წელია ჩვენი მეგობარი, ექსპერტი, ქალბატონი რენატე. ყველას გიხდით ძალიან დიდ მადლობას საქართველოს ბავშვების სახელით.